თამამჯვანია გადადგომის მოთხოვნა გამუდმებით რეალებდა როგორც პოლიტიკურ სპექტრში, ისე საზოგადოებაში, იმ ადამიანებში და ეს იყო აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენი საზოგადოებისა, რომელსაც ყოველთვის გააჩნდა ნებისმიერი არჩევნების შემდეგ პროტესტის გრძნობა და ეს პროტესტი გამოწვეული იყო გაყალბებული არჩევნებით. ეს გახდა თუნდაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები, ეს იყო საპრეზიდენტო არჩევნები, თუ იმის წინ ჩატარებული საპარლამენტო არჩევნები, ყველა ძალიან უახლოს, უახლოესი ისტორიის მანძილზე ის პროტესტი, რომელიც საზოგადოების მხრიდან მოყვა გაყალბებულ არჩევნებს. რაც შეეხება დღევანდელ ფაქტს, თავად ჟანიას, ასე ვთქვათ, გადადგომას, მე ვფიქრობ, რომ მან სწორად გათვალა ყველაფერი, თუ შეიძლება ასე ითქვას. ერთის მხრივ, ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან უკვე საკმაოდ სერიოზული ზეწოლა წავიდა ხელისუფლებაზე და მე ვიტყოდი მკაცრი ზეწოლაც და მოთხოვნა პირდაპირ ისო ცვლილებები განხორციელებული იყო ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, იმიტომ რომ ყველა, აბსოლუტურად ყველა, როგორც პოლიტიკური სპექტრი, ისე საზოგადოება, თანხმდებით ერთმანეთზე, რომ არანაირი არჩევნების ჩატარებას ამ ქვეყანაში არ ექნება აზრი, თუ ძირეული ცვლილებები არ განხორციელდება საარჩევნო რეფორმის კუთხით. ამ არჩევნებს ვერც ერთ შემთხვევაში ვერ დავეთანხმებოდით და ვერ ჩაატარებდა ის საარჩევნო ადმინისტრაცია, რომლის მიმართაც საზოგადოების ნდობა არის აბსოლუტურად ნული. აქტიურ მონაწილეობას ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისა თვალყური უნდა მიადევნოს პროცესებს, რომ არ მოხდეს ისე, რომ თამარჟვანიას ნაცვლად მივიღოთ თამარჟვანია 2. ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია საზოგადოების სასიკეთოდ, ქვეყნის სასიკეთოდ არაფერი არ შეიძლება. რამდენად მიიღო ჟვანიამ გადაწყვეტილება, ცოტა საკამათო თემაა, იმიტომ რომ სულ რამდენიმე ხნის წინ საერთვიძახდა, რომ არაპირებდა გადადგომას, ხო? სავარაუდოდ ერთი ბარტყის გადაგდების პრინციპით, ასე ვთქვათ, ოპოზიციას გადაუგდეს, ალბათ. ძნელი სათქმელია, ნუ დადებითია ხო, მაგრამ რას შეცვლის ეს? საბოლოო ჯამში სისტემაა შესაძლებელი რა, ერთი ადამიანით არ წყდება, ხო, ეს ყველაფერი. მე ვფიქრობ, რომ პრობლემური იქნება ისევ არჩევნები, ისევ იქნება ზეწოლის ფაქტები, ისევ იქნება გაყალბების ცნობები, ასე რომ დრო გუჩვენებს რა. რა თქმა უნდა, უნდა გადამდგარიყო, უნდა გადამდგარიყო და ბევრი უნდა მიყვეს მაგას კიდევ და თუ საარჩევნო კომისიას, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მითუმეტეს დობა არ ექნება ამორჩევლის, მაშინ აზრი არ აქვს იმ არჩევნებსაც არ ექნებან დობა, ხო? და იმას, ვისაც აერჩევენ ადგილობრივ თვითმმართველობაში თუ პარლამენტში, თუნ დობა არ აქვს საარჩევნო კომისიას, გამოდის ეს არალეგიტიმური, გამოდის ეს პარლამენტის და ეს ადგილობრივ თვითმმართველობაში. იმ ხელა ხელფას უხდით ჩვენ, ჩვენ უხდით, ხო, ბიუჯეტი უხდის ფულს, იმ ხელა ხელფას უხდით ამ ქალბატონს, იმდენი ფული აქვს ამ წლებში აღებული, რომ კიდე უნდა გვატყუებდეს და კიდე უნდა ვიღაცის ხარეს იცავდეს? არ არის ეს მართალი.